9 აპრილია და ბუნებრივია გადაცემას ვიწყებთ შემდეგი თემით. ქვეყნის ისტორია ხშირ შემთხვევაში იწერება მეფეების, ჯარის გმირობაზე, წარმატებაზე, მარცხზე და ხშირად ძალიან გაყრით და სულ რამდენიმე ფრაზით წერია იმ ქვეყნის ჩვეულებრივ ადამიანებზე, თუმცა არსებობს გამონაკლისები და ჩვენს უახლეს ისტორიაში არის ასეთი საამაყო, თუმცა ძალიან ტკივილიანი ფურცელი. 25 წლის წინ საქართველოს ისტორია მეფის, ჯარის და აბჯრის გარეშე ერმა, ერთად ხელჩაკიდებულმა, ერთი ამოსუნთქვით, მარცვალ-მარცვალ დაწერა. იმ ღამეს რუსთაველმა სიყვარული და გამარჯვების იმედით შეკრული მთელი ერი დაიტია. საშინელი ღამე იყო, სასტიკი საზღარი, მაგრამ საოცარი. საოცარი იყო იმიტომ, რომ იმ ღამეს, როგორც ტარილ ჭანტურიამ ბრძანა, კევიღეჭია ბიჭებმა და გოგონებმა მთელს ერს ანდერძად ერთად დგომა და გამარჯობა დაუბარეს. 21-მა უიარაღო ქართველმა მარტო ჩვენი ქვეყნის ისტორია კი არ შეცვალა, არამედ მსოფლიოში ყველაზე დიდ ბოროტებას, იმპერიას საყრდენი კედელი გამოაცალა. თუმცა ამ ყველაფერს ყავდა ლიდერები. 5 გამოკვეთილი. აქედან 3 ცოცხალი აღარ არის. ორი ისტორიის ამ ფურცელს პირადად ინახავს. დავიწყებ ასე. ზვიად გამსახურდია შვილი. გიორგი ნანუკაშოვში. იმყოფებოდით ღამე იმ მოედანზე. ოჯახი წავდა ზვიად გამსახურდიას. დიახ, თავისთავადია. ეს და ჩემი უფროსი ძმაც ვიმყოფებოდით, სადღაც როგორც თუ მეხსიერება ამ გალატობს, 2 საათი იყო, რომ ჩიტაძის ქუჩით, ეგრეთ წოდებული ახალი გზა, ახლა როგორც ქვია მაღაშვილის ქუჩას, გაგვიყვანეს სახლის მიმართულებით, ნუ აი ასე ვთქვათ, აი დარბევამდე სადღაც 1:30 საათით ადრე, იმიტომ რომ ძალიან მცირე ცხოვრები ვიყავით მაშინ. და ნუ ზვიადი მერაბი და ნუ ჩვენზე უკროსები დარჩა. არაფერი მახსოვს, რომ მოვედით სახლში, ჩვეულებრივად დავიძინეთ და ეს რა რიცხვი იყო? ეს არის 9, ანუ უკვე 8-დან 9 რო ის თენდება. ხო. ნუ მახსოვს, რომ მე მოვიდა ზვიადი, მას არ ეცო ფეხსაცმელები ფეხზე იმ ჭყლეტვაში მოყოლის შედეგად. იყო შელახული, ანუ გალახული იყო, ნაცემი იყო და ნუ ჩვენს შესაბამისად ნუ გაგვეღვიძა და სადღაც 2 საათში არ 3 საათში უკვე გარეჟრაში, ნუ გაზაფხული და ცოტა ადრე თენდება. სადღაც 1:30-4 იკარუსის ტიპის ავტობუსი მოვიდა და მოყვა, ნუ მაშინდელი შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფები, როგორც ადგილობრივი, ისე საკავშირო. ნუ ჭიშკარი და ღობე უპრობლემოდ გადმოლახეს, ნუ შემოარტყეს სახლს ალყა და ნუ დაიწყეს მახსოვს პირველ სართულზე და მეორე სართულზე შემოსასვლელი ორი ცენტრალური კარის მტრევა. ნუ ახლა გაძალენებს აზრი არ ქონდა და ნუ ზვიადი მიიღო გადაწყვეტილება, სანამ ახლა სახლს და ოჯახს დავარბევინებ, ნუ რა უნდა გამიკეთო, მახსოვს მისი სიტყვები ეგეთი, რომ ნუ რა მოხდება მე რეთქომე ბავშვურად ვკითხე და არაფერიო, ჩავჯდებიო ცოტა ხანიო რა, ხა ზვიადისთვის ეგ უცხო ხილი არის თან კომუნისტების მხრიდან. და მახსოვს, ნუ რამოდენიმე მაღალჩინოსანმა, ნუ ხა არ დავასახელებ, ნუ ეს მათი მოვალეობა იყო და ნუ სხვანაირად არ ძალუძდა, სისტემა იყო და ემსახურებოდნენ სისტემას. ნუ ეს ამოუტრიალეს ხელები ფილმებში რო გვინახია რაღაც. ზვიად გამსახურდიას. მე ალბათ სადღაც იტრაბახეს კიდეც ამითი, მე ალბათ ინანეს კიდეც და ნუ ცხოვრება ისეთი არა. ანუ ნანობთ რაღაცებს, ხან ტრაბახობთ და ეს არის საერთოდ ადამიანის ბუნება და ნუ ჩასვეს მახსოვს, აი იმებს რო ეძახიან უაზის ტიპის მანქანა იყო, მაგრამ ეს არ იყო ვილისი, ეს იყო აი ტაბლეტკებს რო ეძახიან, სასწრაფო დახმარების სამსახურს ყავდა რაღაც პერიოდში. და ჩასვეს და ნუ მე მახსოვს გავეკიდე სადღაც ლარსის ქუჩამდე რა ამ მანქანებს, მაგრამ ნუ რა სას დაეწევდი, ანუ დაწევდი რა უნდა გავიკეთე. ეხა გისმენ და უფრო მეტად ხშირად ამბობ ზვიად გამსახურდეს ვიდრე მამას. ნუ ეს მიდგომა არის ასე ვთქვათ ჩემი მამისადმიც და ზვიადისადმიც, იმიტომ რომ ზვიად გამსახურდეს მე არასოდეს არ აღვიქვავდი, არამარტო როგორც მამას. ნუ ზვიად გამსახურდია იყო რაღაც გაცილებით უფრო ღირებული, გაცილებით უფრო რაღაც აი სხვათა შორის დავეთანხმები ჩემი უფროსი ძმის აი ამას წინებს ერთ-ერთი ჩემი მეგობრის Facebook-ის საშუალებით ნახე მისი პოსტი, სადაც ის აღნიშნავს, რომ ზვიად გამსახურდია სიტყვა ასოცირდება თავისუფლებასთან. და ეს მართლაც ესეა, და ხა შენ ეს შენი რაღაც ვიწრო ინტერესით განიხილო როგორც მამა,
ну минимум საკუთარი თავი არ გაპატიოს. ბოლოდ შეხვედრა მამასთან. ეს იყო 23 სექტემბერი 93 წელი გროზნოში. მის სამუშაო ოთახში ოვალური კაბინეტი იყო ესეთი. ხო და ნუ იქ ბოლოს ვიჯექით რაღაცებზე ლაპარაკობდით, ნუ იყო უფრო ისეთი რა, იმედით ესეთი რიხიანი, რომ აი ჩავიდოდა, ყველაფერი მოწესრიგდებოდა, არც აფხაზეთი დაიკარგებოდა. ვერ წარმოვიდგენდი, რომ ეს ბოლო შეხვედრა იქნებოდა, მაგრამ მე მქონდა საუბრები რა რადიოკავშირის საშუალებით, მაშინ არ იყო არც მობილური, ვერც არაფერი. ახსოვს იყო ეგეთი R-130 რადიოსადგური სამხედრო, ის მეშვეობითაც გვიკავშირდებოდა და ნუ კითხულობდა ჩვენ ამბებს, ახსოვს ჩვენი საძახილი იყო კვადრატი. ზუსტად გამსახურდიაშვილი მეგობრობს მერაფხოსტავას და გია ჭანტურიაშვილებთან. გიას შვილთან არა მაქვს ესეთი კომუნიკაცია, ნუ თამთასთან შეძლების დაგვარად და ვაფასებდა, ძალიან მიყვარს და ჩემთვის არა აქვს მნიშვნელობა აბსოლუტურად რა პოლიტიკურ პოზიციებზე იდგნენ მამები და ღმერთმა დამიფაროს, რომ რაღაცა ვენდეტები და რაღაც ნუ სისულელეს საერთოდ რაღაც. არა, ფაქტია, შენ გამორიცხა, მაშინ შესაძლოა აბსოლუტურად სხვა მიმართულები წაიყვანე შენი ცხოვრება და მუშაობა სწორად. ხო, თავისთავად ხალხი ახლა ჩემთვის, რავი, ჩემი ერთ-ერთი უახლოესი ძმაკაცი და მეგობარი არის კოცია იოსელიანი, ბატონი ჯაბასშვილი და ნუ რაუცნაური. ეს მე არანაირ დისკომფორტს არ მიქნის, იმიტომ რომ ნუ ერთხელ და სამუდამოდ თუ გვაქვს საუბარი სამოქალაქო შერიგებაზე, ყველანაირად უნდა ჩვენი რაღაცა ინტერესები და ჩვენი რაღაცა შეხედულებები უნდა დავთმოთ და ნუ ვერანაირ დისკომფორტს ვერ აგზნობთ, ჩვენ სადღაც მეგობრობთ 15-16 წელია და არანაირ დისკომფორტს. არანაირი თავისთავად რა, ჯერ ეს ერთი, ნუ მანას არასოდეს არ უკადრია, რომ ჩემს რაღაც პირად გადაწყვეტილებებში ჩარეულიყო და ეს არ არის მან მისი სტილი და თუმცა მამის მომხრე როგორ გონია, როგორ გაგიგებენ ახლა იმას, რომ ჯაბაიოსელიანი, ნუ ასე მგონია, თუ არის ამ ადამიანებში რაციონალური აზროვნება, ამას გაიგებენ აბსოლუტურად ისე როგორც არის, რომ ნუ თუ იყო მამებს შორის პოლიტიკური უთანხმოება და იმის იქით კიდე რაღაცეები, ეს იმას არნიშნავს, რომ რა ვიცი, შვილებს არ კონდეს ურთიერთობა და ამის გამო რაღაც სასაკლავები მოვაწყოთ და კიდევ და კიდევ ერთხელ ქვეყანა გადავაგდოთ რაღაც დაპირისპირებაში. კეთახობ ეროვნული შერიგებაც ამ თავისთავად ცხადია და ამის გარეშე ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სიტყვები, ანუ ყველა სიტყვას უნდა მოსდევდეს საქმე და ამ შემთხვევაშიც ეგრე. დან დიდი მადლობა, გერგრო, იყავით ჩემი გაცემის სტუმარი. უღრმესი მადლობა. გადაცემის შემდეგი სტუმარი მერაბ კოსტავაშვილი, თამთან ანუკაშოუში. შენი წილი მერაბ კოსტავაშვილის სახეთ მინდა რაღაცა მითხრა. ბავშვობაში არ მესმოდა რა იყო იდეები და გადასახლებული იყო мама ჩემი და ფიქრობდი, რომ სხვების მამები უცხოეთში რომ მიდიან და იქ რო ცხოვრობენ, რაღაცა შეიძლება ჩამოუტანონ თავიშულს იქიდან და დედაჩემს ვეკითხებოდი, რომ რა შეიძლება, რომ мама ჩემო უცხოეთიდან, ციმბირიდან ჩამომიტანოს მეთქი და იდეებსო და ეს ბავშვი რო ვიყავ, იდეები არ ვიცოდი რა იყო და დავრბოდი და ყველას ვეუბნეოდი, რომ мама იდეებს ჩამოგიტანდა ცილი. დედაჩემი ორსულად იყო ჩემზე, мама ჩემი რო დაიჭირეს. ანუ ფაქტობრივად მერაბ კოსტავამ ციხეში გაიგო, რომ შვილი შეეძინა. დიახ. რამდენი წლის იყავი პირველად რომ გნახა? 10 წლის. და გახსოვს ეს შეხვედრა? კი, ძალიან კარგი. როგორი იყო? ისიც ზუიად გამსახურდია, რომ შეუშვეს. მე აღარ უნდათ ჩვენი შეშობა, იმიტომ რომ იმ დღეზე ერთი მნახველი შეიძლება და მარტო და რაღაცა მოახერხეს და ჩვენ შევედით და რა გითხრა პირველი რა? თქვენობით დაუწყე ლაპარაკი, რაღაც გაუცხოება და რითი ქონდა? და мама ჩემმა მითხრა, რომ ჩემი შვილი ხარ და თქვენობით არ უნდა მომართო. მე გავიზარდე ქალებთან, ბებიებთან, დედასთან და უცებ ვიღაცა ბოსივით რო გაგეჩითება, აი ბოსი და რაღაცნაირ ისეთი შეგრძნება მქონდა, რომ ის გააკეთე, ეს არ გააკეთო რაღაცა და იყო ესეთი მერაბ კოსტავა როგორც мама? კი. რას გიგრძალავდა? აი მაგალითად შარვალი არ ჩაიცვა ბიჭივით
ნუ მოიქცევი. და ყველაფერი დაარღო, ეხა. მე წავიკითხე შენი დღიური ჩანახატები, სადაც გიწერია რომ მთელი ჩემი ბავშვობა ვითხოვდი რომ ყოლოდა ძმაო. რაღაცა ქვეცნობიერად და მიდედაროს პატარა ძმამ ყოლოდა, მე მგონი სათამაშოსავი ძმა გინდოდა და მთელი ცხოვრება ველოდებოდიო და ერთ დღესაც ყარები ეზოში ვიყავე და დამიძახესო და მითხესო რომ შენი ძმა მოვიდაო და გავიხედე და დამხვდა დიდი ულვაშებიანი ძმაო და ვაპროტესტებდიო, მაგრამ მაგას ჩემი მეზობელი იყო ჩემი ძმის მეგობარი და მაპატიე ამ დროს როგორ იყოს მოყურებულმა თამთას გაჩენამდე მერეპკოსტავას უკვე ყავდა ბიჭი და ეხა ჩვენ ყვებით იმ ისტორიას როგორ გაიცნეს და ძმა ერთმანეთი და ჩემი ძმა მოდიოდა დათოსთან ჩვენი მეზობელი იყო დათო ზოწანიძე და იქ აივნიდან გადმოდგებოდა ხოლმე და ეზოში რო თამაშობდი მიყურებდა და მე ბავშვობაში გრძნობდი რომ ვიღაცა ესე მიყურებდა მან იცოდა. ხო, იცოდა, მაგრამ არასოდეს არ გამოუხატია ის, რომ მოსულიყო და დამლაპარაკებოდა. და მე დედაჩემთან მოვიდა და დედაჩემს თხოვა, რომ ურთიერთობა მინდა, რომ ჩემ დასთან მქონდესო და მაშინ მოხდა ჩვენი. მქონდათ ხშირი კონტაქტი? კი, ძალიან ხშირი. мама ჩემზე უფრო მეტი კონტაქტი მქონდა ჩემ ძმასთან. ა რომელიც იყო ირაკლი ჩარკვიანის მეგობარი, უახლესი? კი. და რომელიც იყო ასევე გეგას მეგობარი. დიახ. ოხლეს. ბოლოს როდის ნახე მამა ბახსოვს ამბა. კი, როგორ არა, ტელევიზიის წინ იყო მიტინგი და სადღაც უნდა წასულიყვნენ და მე ავტყდი რომ გინდა თუ არა წამიყვანე მეთქი. და ეს მანქანით ბავშვები არ დაყავდათ რაღაც ქუთაისში რომ მიდიოდნენ, სადღაც რომ მიდიოდნენ, არსად არ და мама ჩემმა მითხრა რომ არა წადიო დედა შენთანო. დედა შენმა მოხედოსო ვერ წაგიყვანო. მერაპკოსტავაშვილი აღმოჩნდი მხედრიონში. როგორ? არ ვიცი როგორ. მე ჯაბა იესელიანი გავიცანი, როცა ვიყავი პატარა. რამდენი წლის? რამდენი წლის არ ვიცი, მაგრამ სანამ ეს ეროვნული მოძრაობა რაღაცა იქნებოდა, ჯაბა იესელიანში ჰქონდა კუჭის წყლული და ყავდა ახლობელი გია მეფისაშვილი და ამ გია მეფისაშვილმა ერთხელ კურნალი იყო იმას კურნალობდა და წამიყვანა ჯაბა იოსელიანთან და მერაპკოსტავაშვილი ხო ოღონდ ბავშვობაში ხო შენ თვითონ პირადად ჯაბა იოსელიანს მერაპკოსტავაშვილი მე მე ესე აი მერაპკოსტავაშვილი პირველად როდის ძალიან ვინ ჯაბა იოსელიანი ბავშვობაში ძალიან მიყვარდა მიზეზი რის გამო კონდა მეგობრული ერთობა, ანუ ამას ვკითხულობ. შვილი შულთან მქონდა და მაგის ოჯახთან. როდეს მქონია თუ არა ჯაბა იოსელიანთან საუბარი მერაპკოსტავაზე? არა. ის რომ იდეოლოგიურად სხვადასხვა მხარეს იდგნენ, ის რომ არა. არასოდეს. კინა გითხრა ჯაბა იოსელიანმა ორი რაღაცა მითხრა ბავშვობაში. ოღონდ მაშინ პატარა ვიყავი და ვერ აღვიქავდი ისე. ერთი მითხრა რომ შენ რო გაიზდებიო, გაგიშვეფო სადღაც სასწავლებლათო უცხოეთშიო და პრეზიდენტი იქნებიო. ეს ბავშვობაში მითხრა და მეორე რო გათხოვდებიო მთელ ქალაქზე გავშლი სუფრებსო. ბოლო შეხვედრა გახსოვს ჯაბა იოსელიანთან? ბოლო შეხვედრა ჯაბა იოსელიანთან, ჯაბა იოსელიანმა ჩვენ დაგვეხმარა რომ წავსულიყავით ამერიკაში და მე რომელ წელს წახვედით ამერიკაში? 92 წელში და მე ყველანაირი კავშირი გავწყვიტე. ყველასთან ვისთანაც ურთიერთობა მქონდა, იმიტომ რომ იქ რო ეთქვათ რომ ჩამოდიო უკანო, არ ჩამოვიდოდი და ხო ვიცოდი რომ ჯაბამ გაგუშვა და რომ ფიქრობდი რომ ჯაბამ რო თქვას რომ ჩამოვიდნენ უკან, არ ჩამოვიდოდით. როგორ გქონია ჯაბა იოსელიანმა მერაპკოსტავაშვილი ამერიკაში რატო გაუშვა? არ ვიცი. შენი მოსაზრება, მაშინ რო რა გითხათ, რატო გიშვებდა თან? ჯაბა იოსელიანმა გია მეფისაშვილს ესე უთხრა რომ ჩვენ ეს თამთა რო წავიდავ და ლალი რო წავიდავ ჩვენო მივქარეთო რომ ჩვენც არ წამოვედითო. ესაკეთებდი ამერიკაში? აა ვსწავლობდი, მუშაობდი. რამდენი ხანი იყავი იქ? 18 წელი. და რატომ ჩამოხვდი? აა პრობლემა მქონდა და ჩამოვედი კვეთებულებზე და რა პრობლემა? კვეთებულებზე ჩამოვედი, რაღაც პრობლემები შემეკნა. ჯანმრთელობის. დიახ. ეხლა როგორ ხარ? ეხლა უკეთესად. და მინდა რომ უფრო უკეთესად იყო. იმპრო ამ პრობლემას იქ ვერ მოაგვარებდი? აა ფსიქიატრებთან ალბათ. და მე მინდოდა რომ
ხთლებთან მივსულიყავი და ხთლებთან მქონდა და კავშირი. და რატო დაგეწყო ეს პრობლემები? ვიღაცა შემიყვარდა იქ და ნერვიულობდი ძალიან. გათხოვება მინდოდა იმაზე და ჩემზე ძალიან დიდი იყო. ხა. და ის მეუბნოდა შენ გეჩვენებავ რო გიყვარვარო და გადაგივლისო და რაღაც ეგეთ რაღაცებს მეუბნეოდა და მერე ჩამომშორდა საერთოდ. და მაგაზე ნერვიულობდი, ძალიან გავნერვიულდი. დღეს გააქვს მასთან ურთიერთობა? არა. ვერ დააჯერე სიყვარულში. ჩემი მასწავლებელი იყო საბრძოლო ხელოვნების. მარშალ არტის. აჰა. თუ ფიქრი ისევ ამერიკაში წასვლა? კი. და? არ ვიცი, მაგრამ ისე ვიქმირჩევნია, რომ ვიცხოვრო. ძალიან შემრცხვა, როდესაც გავიგერა, ზუეთ გამსახურდია ცოლს. ძალიან ხშირად ელექტროენერგიას უჭრიან გადაუხდელობის გამო. შემრცხვა. დიახ. რითი ცხოვრობს მერაბ კოსტავას ოჯახი? რა გაქვს ჩამოსავალი? ჩვენ რო ჩამოვედით, დედაჩემმა თავისი პენსიაც გააფუჭა. აქ რო ჩამოვედით, დედაჩემი ვიღაცებს დაელაპარაკა და მიიყვანეს ივანიშვილის ჯგუფთან. და ქართულში. დიახ, და ივანიშვილი გვეხმარება, გვინახავს ჩვენ. ხო არ მუშაობს სადმე? მამაჩემის მუზეუმში მუშაობდი ცოტა ხნით და იქ რაღაცა პრობლემა არის ესეთი, რომ მე მინდა რომ იქ ვიმუშაო და მქონდა შტატი. და რატო არ მუშაობ? და შტატი უნდა გამომიყონ და მერიასთან არის დაკავშირებული, რომ მერიამ გამოყო შტატი. და არ ყავს? ვიყავი იქ და რაღაც სამი თვე მამუშავეს და ეხა რა პრობლემაა? მერაბ კოსტავას შუმა რომ იმუშაოს მერაბ კოსტავას მუზეუმში. სახსრები. რას ნიშნავს სახსრები? სახსრები არის რომ გამოიყოს დამატებითი შტატი და რამდენი იყო ხალფასი? 500 ლარი. თვეში? დიახ. მერაბ კოსტავას შუმა, ანუ შენ რომ იმუშაო მამაშენის მუზეუმში, თვეში 500 ლარია პრობლემა? ვიღაც დამატებითი შტატი. დიახ, ვიღაც ამ უნდა. უნდა გააკეთოს. ვიღაცამ ვისაც ეგებარ. ის ხება. სევდიასან ვიღაცას ვისაც. თხოვოთ პირდაპირ საჯარო თეთრში არა? რო თხოვოთ არ შეიძლება? პირდაპირ თეთრში რო თხოვოთ მერაბ კოსტავას შვილისთვის რომ მუზეუმში დაუშვას შტატი. მე არ ვიცი, მერია სამსახურებში ვისაც ეხება, არ ვიცი. ან გავაგებინეთ რომ ეს პრობლემა აქვს თუ აიციან როგორ ჩანს. დიახ. ძალიან დიდი მადლობა მითხა. ის ძალიან საინტერესო მოსაუბრე ხარ. შენ ხარ ერთ-ერთი ყველაზე გულწრფელი რესპონდენტი, ვინც კი მყოლია. უღრმესი მადლობა რომ მიყავით ჩემ გაცემის სტუმარი. მე მინდა შენსგან ყველაფერი კარგად იყოს და მე მინდა რომ შენ აუცილებლად დაბრუნდე ამერიკაში. მაშინ როდესაც შემონახულ კადრებზე ვსაუბრობთ, ყველას გაახსენდება გოგა ხაინდრავა, რომელიც მაშინ საკუთარი სიცოცხლის ფასად ისტორიას მტკიცებულებებს უნახავდა. ობიექტური მიზეზების გამო დღეს მან მოსვლა ვერ მოახერხა. თუმცა, რა ხდებოდა რუსთაველზე, მაშინ კარგად ახსოვს რეჟისორ თემურ ფალავანდიშვილს, რომელმაც ყველაფერი ფირზე აღბეჭდა. სტუმარი სტუდიაში. მე ძალიან ცოტა მაქვს აღმოჩენილი. ეს იმდენად სხვადასხვა ადამიანების აორებელი ადამიანის მიერ გადაღებული ფაქტიურად ეს არის მონტაჟური ფილმი. და ის დაახლოებით 120 საათის მასალა, ხო წარმოგიდგენია, ვისი გადაღებული არ იყო, ნუ რა ვიცი, გოგა ხაინდრავას ცნობილი კადრების გარდა არც ვიცოდით ხანდახან ისე გვაწოდა რაღაც ვინ იყო, რაღაც კადრები სანდრო რელიში მომაწოდა თებერვლის რაღაც კადრები ვიცი, რომ აი სასტრაფოს რო უმტრევენ ფანჯარას, ის სამედიცინო სტუდენტი ვინმე ჩხეიძის გადაღებულია. თუ ვისი გადაღებულია კადრი ტანკს რომ უტყამს ჯოხს? ეგ მე მგონი გოგას კადრი. გოგას კადრი, ეს გოგას კადრია. დღეს ჩემთვის გამოცანაა დღეს აი ფანჯიდან გადაღებული თვითონ დარბევის კადრები, რომელიც კაგების კადრებს ვეძახი. რუსული ხმები რო ეს ხო კაგების კადრებია. ეს როგორ მოხდა? აი ეს დღესაც არ ვიცით. ესე იგი ვიღაცა ეტყობა კაგებში იყო ადამიანი, რომელსაც ჩათვალა რომ ეს უნდა მოეპარა, გადაეწერა და მოეწოდებია ხალხი. კაგებში, კაგებში გამოტანები ყოველთვის არიან. მაგრამ დღესაც ფიქრობ, რომ გარდა იმ მცირე ნაწილისა, რაც ყველა გამოყენებულია ფილმში და სხვაგან სხვა ფილმებშიც, რამოდენიმე ფილმი 9 აპრილზე გაკეთებული. ალბათ კიდე იყო მასალა.
ბუნებრივია. ბუნებრივია. მაგრამ აი ზუსტად მაინც ის ოპერატორი და ვიღაცა კაგებეშნიკი, რომელიც ფანჯერასთან დგანან და რუსულად ლაპარაკობდნენ, იმათ ვარიანტი არ არის, რომ მინიმუმ 3, 4, 5, 6 საათი არ ქონოდათ ეს ჩანაწერი. ясно, ясно. მაინტერესებს თუ იცით, თუ გაქვთ ინფორმაცია, რა პერიოდის შემდეგ გამოვიდა ეს, უკვე გამოვიდა 2000 წლებში თუ რა პერიოდში არქივიდან? არა, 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 მაშინ, იმიტომ რომ ეს ფილმი დაამონტაჟე 90 წლის 9 აპრილს, ეს ფილმი უკვე გავიდა ეკრანებზე. და მაშინ უკვე თქვენ გქონდათ ეს კაკების მასალა? გასაკვირელია, მაშინ ძალიან ძალიან მალე. ანუ თქვენ ვთქვით, რომ ძალიან მალევე გამოჟონა ფაქტიურად ამ ვიდეო ფილმი. ძალიან მალე. მე რაღაც პირისმის დავალებები როგორ იღებენ ჩაწერა. კი, ხო, აი რაღაცა ნაწილი ჯერ კიდე დაუმონტაჟებელი ელდარმა მოსკოვში წაიღო შენგელაევმა და იქ აჩვენა და გახსოვთ იქ რამ ხელა რეზონანსი იყო და მე ფილმი დავამთავრე დაახლოებით 91 წლის შემდეგ სამ საათიანი ფილმი იყო. სამსათიანე ძირთადი და სამი დღე გადიოდა ზედიზედ. ეს ხოდა მე კიდე გავაკეთე საათნახევრად. სამწუხაროდ აი ეტყობა ჩვენ მაინდა მაინც არ გვინდა ჩვენი ისტორიის გახსენება, იმიტომ რომ თვითონ ეს ფილმი ძალიან ობიექტიურია, ფაქტიურად ის არის მაქსიმალურად შეკრებილი ესეთი მასალა, სადაც წარმოჩინდებოდა ყველაფერი რაც იქ ხდებოდა. კი, ნამდვილად. ხოლოდ ერთხელ გავუშვა პირველ მარხ 10 წლის თავზე, შევახსენე, ეს არის ტელევიზიის პირველი არხის საკუთრება, იმიტომ რომ ტელეფილმებში კეთდებოდა. შევახსენე, რომ ასეთ ფილმი გაქვთ, 10 წელი გავდა და გავუშვით მეთ კიდე. რამოდენიმე დღის ფიქრი იცი, რომ ძალიან ძიმე ფილმი არის. ძიმეა ისტორიის ეს ფურცი. გარა, გავიგე, ხო 9 აპრილის ფილმი რა, მელოდრამა ან კომედია ხო არ იქნებოდა. მე ზაზა დარასელმა გავუშვა მეორე არხზე და იმის ფერი ფილმი არ არის არც. ერთხელ გავუშვა მოკლე ვარიანტი მაესტრო. ისიც 10-12 წლის წინ, რომ მეგონი ახალგაზრდებს წარმოდგენაც არ აქვს. არა აქვს რა ზესაუბარი, ახალგაზრდებს კი არა უნდა გამოგიტყდეთ, ცოტა აღერებული ჯობია ეს ფილმი, მე პირველად ვნახე, როდესაც თქვენ მოგვაწოდეთ ისქსა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩემი სტუმარი, უღმესი მადლობა. გარდაცვლილები პირდაპირ ქუჩაში დაყარეს. თავი ერთად მოუყარეს რუსთაველის გამზირზე. რუსი ჯარისკაცების შექმის მსხვერპლს, უფრო სწორად ნიშნის მსხვერპლს, რამდენჯერმე დახედეს ქართველმა ექიმებმა. სათითაოდ ყოველს პულს უსიჯავდნენ, იქნებ ვინმე ცოცხალი ეპოვათ. მათ შორის აღმოჩნდა ადამიანი, რომელიც ლიდერი იყო აპრილის მოვლენების. გური ჯერ კიდევ უცემდა ირაკლი ბათიაშვილს. სტუმარი სტუდიაში! ის იყო მეტყუთი გახსნილი და როდესაც ეს დარბევა მოხდა, და მე ესე იგი ველაგე გვამებში უკვე როგორც მყდარი ექიმები ესე იგი ამოწმებდნენ რა უყურებდნენ ამ ვინც ესე დაალაგებული იყო გვამები მოედანზე და იქ იყო ერთი მუშაობდა კაი შესანიშნავი პიროვნება ღირსეული პიროვნება აც განსვენებული მიშა კრიხელი კრიხელი კი წყინვალი ადამიანი რომელმაც ნუ დამინახა რომ იქ ვეგდე როგორც გვამი, მაგრამ მაინც ესე იგი იფიქრა ეგება ცოცხალი იყოსო და მომისინჯა პულსი. და აი პულსი იპოვა და მაშინ გადამიყვანეს მეტპუნქტში და აი მე ერთადერთი მახსოვს აი როგორ გამოფხიზდი თავიდან ვერც მივხვდი რა სად ვიყავი რა არის რა ხდებოდა. აი მე გონს მომიყვანეს და მერე უკვე გამოქანეს სამატყოფოში. 9 აპრილის ღამე გახსოვთ? როგორ არა. მე მინდა გითხრათო, საერთოდ 9 აპრილი არის ის მოვლენა ჩემ ცხოვრებაში, ისე როგორც გარკვეული სხვა მოვლენების აფხაზეთის ომი იქნება და თქვათ შეიძლება ჩემი ციხის ამბები იყო, რომელიც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ღრმა კვალი დატოვა ჩემ სულზე, რა თქმა უნდა, და მე მგონი პოზიტივს გულისხმობ. ხო, ესე იგი ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენებია, ბევრი თვალსაზრისით 9 აპრილი ახლა მე არ შემილია არ გავაკეთე მართალი აქ პიროვნულ რაღაცებს ვლაპარაკობ, მაგრამ 9 აპრილი ეს იყო ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის კულმინაცია, როდესაც მოხდა ქართველი ხალხის დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის ნების ყველაზე დიდი გამოვლენა. და რა თქმა უნდა ეს ტრაგედია იყო, სისხლი დაიღვარა, მაგრამ ქართულმა ხალხმა ამ ბრძოლაში
გაიმარჯვა მორალურად და პოლიტიკურად თელმა მსოფლიომ საქართველო არც იცოდა რა იყო თელმა მსოფლიომ გაიგო მაშინ რომ არსებობს საქართველო არსებობს ქართველი ხალხი რომელიც იბძვის დამოუკიდებლობისთვის და მაშინ ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა მიიღო შესაბამისი რეზოლუცია კიდევაც პარტნიორი მაშინ ვინ იყო ყველაზე რისკიანი ლიდერი ლიდერებს შორის ვიღაცა რისკით გამოირჩევა ვიღაცა მე მინდა გითხრათ რომ აი თქვენ ვინც დაასახელეთ სვიად გამსახურდია მერაბ კოსტავა ირაკლი წერეთელი გიორგი ჭანტურია და მეც ხლა ურისკო კაცი არა ვარ ნამდვილად ყველა გამოირჩეოდა გაბედულებით ის ღამე ახლა ყველა საკის კადრები რო დაიწყო გამიგეთ აი ყველა წამოვიდნენ დაიძნენ ტექნიკა ჯარი მე ხალხში ჩავედი ჩემი გვიყვნენ აი ეს აღმოჩნდა ქალები უმრავლესობა მე უკან დახევაზე არც მიფიქრია და როცა აი წამოვიდა აი როცა ბალახსო ცელავენ ისე ცელავენ ესენი და ძალიან მალევე უკვე აი ჩემ ესე ვთქვა რიქს მოადგნენ და აი მახსოვს როცა ჩამარ დამარტყეს ერთი დამარ დავეცი მერე კიდე ავიხედე და აი დავინახე ეს რუსი ჯარისკაცი ხელკეთი და ჩამარტყა თავში აი ნაპერწკლები მახსოვს და მერე რა მოხდა ნერე უკვე დამეცა უამრავი რაოდენობის ხალხი თავზე და აი სვაჩურის მინდა გითხრათ რომ აი ეს არის ის მომენტი ცხოვრების როდესაც სრულად განვიცადე გავაცნობე ესე იგი დარწმუნებული ვიყავ ვიცოდი რომ მორჩა დამთავრდა ჩემი ცხოვრება და რომ აი ბოლო აი ცნობიერება თითქოს რომ ვიწროვდებოდა უკვე და ვიცოდი რომ მორჩა ყველაფერი ეს იყო ასე ვთქვათ ჩემი ბოლო რაღაც აზრის გაელვებები და მე უკვე მახსოვს რომ შორეთ მიშა კრიხელმა გადაგარჩინაც კი გავა და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ ბატონო ირაკლი დღეს რომ საქართველოს დადგეს იმ საფრთხის წინაშე რომ შეიძლება ისევ რუსეთის გავლენის ქვეშ მოექცეთ რა სიზამს ირაკლი ბათეაშვილი იგივეს მე მინდა გითხრათ რომ არსებობენ ნამდვილად მე დარწმუნებული საქართველოსში ეხლა ხშირად არის ლაპარაკი რომ აი დაილია ის სული აღარ არის მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგას ირაკლი ბათეაშვილიც და ქართველი ხალხის უმრავლესობაც ფეხზე დადგება და დაიცავს თავის ქვეყნის დამოუკიდებლობას და ღირსებას ეს რა თქმა უნდა ჭეშმარიტებია უღმესი მადლობა ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემ გაიცემს თუმარი 25 წლის წინ რუსთაველის გამზირზე მაშინ 9 აპრილს პატრიარქმა ხალხს დაშლისკენ მოუწოდა. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთი არ დაიღოს. ფენიცით რომ საქართველო არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილფედრი. ფენიცით რომ საუკუნეების განმავლობაში მრავალი განსაცდელი უნახა საქართველოს და მრავალ გზის უფალსა და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს გადაურჩენია საქართველო. აი დღესაც ჩვენ დგავართ რეალური საშიშროების წინაშე. მე მოვედი იმისათვის რომ დაგლოცო თქვენ მთელი საქართველო ხედავს თქვენს თავდადებას მთელი საქართველო ხედავს თქვენს ღვაწლს მაგრამ ამავე დროს ჩვენ არ შეგვიძლია არ დავინახოთ ის რეალური საშიშროება, რომელიც დგას ჩვენს წინაშე. აი ამიტომ მე მოვედი აქ, რომ დაგლოცოთ, რომ დამთავრდეს ეს შეტყვილობა.
მე მოვედი იმისათვის, რომ წავიდეთ ტაძარში და მადლობა შევსიროთ ღმერთს გადარჩენისათვის. მე ახლა მაცნობეს, რომ საშიშროება რეალურია. შეიძლება ამ საშიშროებამდე დარჩა სულ რამდენიმე წუთი. ამიტომ, ჩემო სულიერო შვილებო, გეძლევართ ლოცვა-კურთხევა, რომ აბრძანდეთ ახლა და წავიდეთ ერთად ქაშვეთის წმინდა გიორგის ეკლესიაში და მადლობა შევსიროთ უფალს. მაშინ რუსთაველის გამზირზე ყველაზე საშიში დუმილი ჩამოვარდა. ყველაზე საშინელი დუმილი. დაიწყო შეძახილები, რომ მათ ქვეყნის წინაშე ფიცი ჰქონდათ დადებული, თუმცა ვერცერთმა პოლიტიკურმა ლიდერმა არ გაბედა ხალხისთვის დაშლისკენ მოეწოდებინათ. ყველაზე რისკიანი აღმოჩნდა ერთ-ერთი ლიდერი. სიწნარე იყოს ძალიან თბოდ, ძალიან თბოდ. კაცო, ხას სიწნარე მოიც ერთის. მოიც. რა დუმილი ხდები თემას ვერ გავიგე. გამატარე. გამატარე მე. ეს ხელი კანტერიერი გას დიდი წამის წინაშე. არა თუ შანსიაში გასაცდელია. შენ უნდა მივადეთ დიდგორთან და დიდგორთან უნდა დახევა ძმებო. არ შეიძლება. ჩვენ ვიფხვ ჩვენ სამართლიან მოწონდა. ბრავო. აბიგან საცდელია. სიგარული ჩავდა დასაცავს. ხანდაა დაცავია შიში. Pizza! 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 Ama o şöyle.
ისტორიამ ისევ იმ წუთს, ისევ იმ დღეს და ისევ იმ საათზე რომ დააბრუნოს, რა გადაწყვეტილებას მიიღებდა. ირაკლი წერეთელი ნანუკა შოუში. მოგწონთ ჩემ აისური? არავის არ შეუმჩნევია. აისური მომწონს, მაგრამ ეს ტიპია მომწონს. გვირგვინი მომწონს, არიან, გვირგვინი. იმფერი შექმნა უნდა რა და თქვენ ამას ყოველ წელს ყოველ წამს ყოველ წუთს ერთვით ბატონ ირაკლი ისევ რუსთაველის გამზირზე რომ მიდგეთ ისევ იგივე რა მოხდეს ისევ იგივეს გააკეთებდით ერთადერთი რა შევცვლიდი რომ ყველაფერს გავაკეთებდი რომ ქალები და ბავშვები გამოყანა იმიტომ რომ აი მაინც რომ შენიერი და ნაზისკესის წარმომადგენლები რომ მამაკაცებზე მეტი დაეცნენ ეს ცოტა ჩემზე როგორც ვაჟკაცობაზე პრეტენზიის მქონე კაცზე მოქმედებს იმ ბრძოლაში წინახაზე სასულიერო კაცები უნდა იყვნენ და ყველაზე დიდი დარტყმა მამაკაცებმა უნდა მივიღოთ მე ასე მესმის. დანარჩენს არაფერს არ შევძლებ, იმიტომ ეს იყო ბრძოლა თავისუფლებისთვის. არა, რა თქმა უნდა, დანარჩენს. მაშინ ყველაზე რისკიან თქვენ აღმოჩნდით. თავისუფლებაზე დიდი იდეა, თავისუფლებაზე დიდი სიკეთე, დიდი ღირებულება და პრინციპი არ არსებობს და სადაც მომეცემა საშუალება რომ თავისუფლებას დაუკავშირო ჩემი სული, სხეული, სიცოცხლე, არასდროს უკან დამხები არავარ, იმიტომ რომ მე სახელზე ორიენტირებული ადამიანი ვარ და არა ხელისუფლებაზე და კარიერაზე. სხვადასხვაშორის მე ძალიან მაგიზიანებს სულ ლიდერებს, აი საქართველოს გაანთავისუფლა, მერაბიმ საქართველოს გაანთავისუფლა, ზვიადმა საქართველოს გაანთავისუფლა. შენ ვერაფერს ვერ ვიზამდით ის ათასობით გოგონები და ბიჭები ჩვენ გვერდით რომ დავრჩებოდით ოთახის რევოლუციონერებად. იქნებოდა ქალიშკალი წლები. ამიტომ ყველაზე დიდი პატივი ყველა დროში ეკუთვნის მეომრებს და აი სიტყვა არ მიყვარს, აი რიგითებსო ეძახიან. იმად გარეშე ვინ არის პოლიტიკოსი, არავინ არ არის. თქო, ასე მერაბი 10 წელი ისა ციხეში, მე ციხეში ვიყავი, მაგრამ აი ესეც რაღაცას ნიშნავს, მაგრამ სადაც არ არის სიმრავლე და სადაც არ არის ეროვნული მხარდაჭერა, იქ დიდი ამბები ვერ მოხდება. პოლიტიკაში ასე იყო. როგორ გგონიათ დღეს რომ იგივე განმეორდეს, ხა იგივე ვერ განმეორდება, გავიგე, ხა პირდაპირ არ გეკითხებთ, სხვა სხვა რეალობის წინაშე ვდგავართ. მაშინ შემოდიდნენ ტანკით, დღეს გადმოდის საზღვარი აქეთ-აქეთ იწვის, იცვლება ფორმები. მაგრამ როგორ გგონიათ იგივე საქართველოსში მოსახლეობა, რიგითები, ჯარისკაცები, როგორც თქვენი თქვით ადამიანები, რომ ის მუხტი წამოვა ისა? აუცილებლად წამოვა. ხა საქმე რა შეიძლება იცი, რომ ეხლა საქართველოს ასეა თუ ისე არის სოფლიოს მიერ ოფიციალურ უნივერსალურ დონეზე აღიარებული სრულუფლებიანი დამოუკიდებელი სახელმწიფო. ხო, გემავტოთ ხო რეალობა. თვითონ რუსეთიც საქართველოს მართალია ტერიტორიული მთლიანობა ჩვენი შელახა და აგრე მაგ თვლის ვარი დამოუკიდებელი სახელმწიფო. ეხლა მოსახლეობას უნდა გაუგოთ ქვეყანას ყავს მთავრობა, ქვეყანას ყავს ჯარი, ქვეყანას ყავს პოლიცია. თუ სახელმწიფოა, ქვეყანა უნდა დაიცვას სახელმწიფომ. და თუ ასე გააგზელა ამ ხელისუფლებამაც და როგორც ვერ დაიცვა საქართველოს სუვერენიტეტი და ის ტერიტორიები დარჩება ოკუპირებული, მე ეჭვის ამ იმპარება რომ ანტისაოკუპაციო მოძრაობის ტალღა ისე გამოდება და მე ყოველდღე ამ მიმართულებით მიწევ. აი ადამიანური ძალიან, მე არ მაინტერესებს შე პოლიტიკური, აი კადრი რომელიც თვალიდან არ აღმოჩნდა და არ მოგიოთ. ადამიანური მომდა მახსენდება ისო მე პირადად ირაკლი წერეთელი წყლეტიდან გამომიყვანა რუსმა ჯარისკაცმა. ეხლა გინდეს დაიჯერეთ, გინდა დაიჯერეთ. კარგით. იქ იყო სამი კატეგორია. ერთი იყო მოსკოვი რუსეთიდან შემოსული სპეც დანიშნულების და განსაკუთრებული დანიშნულების ჯარები, რომელიც ხოცავდნენ და მე რომ მოვყევი წყალში მახსოვს ერთ ახალგაზრდა ქალბატონს, აი მაშინ არ ვიყავი ესეთი მძიმე, მაგრამ მაინც იმის კივი, იმიტომ წყალეთმა წავიდა, ზედახორა წავიდა. რაღაცაა თო გაიშალა სიტუაცია, მახსოვს ერთი აი ახალგაზრდა გაცინებული საქართველოს ჯარისკაცი, დავაი გრუზინო და ხელი გამომიწოდა და კიბეებიდან აი ხო გასამბობთ თქვენ ესე იგი ორი რუსეთი არსებობს? აა ორი რუსეთი არ არსებობს, არსებობენ კეთილშობილი ადამიანები ყველგან რუსეთში და საქართველოს ახალგაზრდას მიმართო რომ პერშიც უნდა დაინახო ღირსება. რა თქმა უნდა რუსეთის იმპერია დღესაც დამპალია და მოსაცილებელია, მაგრამ რუსებში თქვენ წარმოიდგინე ალიან კეთილშობილი ადამიანები. მაგრამ ამ ადამიანს თქვენ ახლა არ გულისხმობთ. ვისა? ამას არ გულისხმობთ. აა ეს პუტინს ხო ეხლა ვიცანი, არა მაგის დედა ვატია.